საქართველოს სრულუფლებიანი ელჩების გამოწვევა ჭიანურდება თემასთან დაკავშირებით მოლაპარაკებების საგარეო საქმეთა მინისტრა ეროვნულ უშიშროების მდივანს შორის ერთი თვის წინ შედგა. პრეზიდენტს არ გამოუწვევია არც ის ელჩები, რომლებაც არჩევნების შემდეგ უარი თქვეს ახალ მთავრობასთან თანამშრომლობაზე. ამ ეტაპზე მსოფლიოში საქართველოს 59 ელჩი მუშაობს. Უცხოეთის ქვეყნებიდან საქართველოს ელჩების გამოწვევა ჭიანურდება. საგარეო საქმეთა სამინისტრომ ამ მოთხოვნით უშიშროების საბჭოს ჯერ კიდევ ერთი თვის წინ მიმართა. თუმცა გიგა ბოკერიას პასუხი მაია ფანჯიკიძეს ამ დრომდე არ მიუღია. Ამ საკითხის მოგვარება ძალიან ძნელი იქნება, თუ კი პრეზიდენტმა არ გამოიჩინა კეთილი ნება და არ შეასრულა ის დანაპირები, რომ იგი ხელს არ შეუშლის მთავრობის მუშაობას. დიპლომატიური კორპუსი არის საგარეო საქმეთა სამინისტროს შემადგენელი ნაწილი და ამდენად იგი არის მთავრობის შემადგენელი ნაწილი. ელჩების გამოწვევაზე დღეს კომენტარი პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ საგარეო უწყება უკვე მეორედ უშედეგოდ ცდილობს ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნისგან პასუხის მიღებას. მე არ მინდა იმჭორებით და გამონათქვამებით ვისარგებლო პრინციპში, ეს გაართულებს ურთიერთობებს კიდევ, მაგრამ მე როგორც ვიცი, როდესაც შეახსენეს მათ მოითხოვეს რამდენიმე ადამიანის გათავისუფლება და ამის სანაცვლოდ ელჩების დამტკიცება. ციხიდან, სადაც რამდენიმე მათი გუნდის წევრი იხდის პატიმრობას თუ ელოდება საჯელს სასამართლოს. ელჩების გამოწვევის სანაცვლოდ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ჩინოვნიკების პატიმრობიდან გათავისუფლების თაობაზე ყოველგვარ პოლიტიკურ ვაჭრობას გამორიცხავს პრემიერ-მინისტრი. ელჩებს ნუ დააკავშირებენ ამათთან, კიდევ ერთხელ მოუწოდებ და ნუ დააკავშირებენ თავრობის ნორმალურ ფუნქციონირებას, კრიმინალთან ნუ გააიგიებენ. ეს არ არის ერთი და იგივე. ელჩები უნდა დაინიშნონ და გამოიცვალონ რამდენადაც ახალი მთავრობა მოვიდა. გავრცელებულ ინფორმაციას არადასტურებენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები. არანაირი მაგაზე ინფორმაცია არ არის დადასტურებული. ეს არის ინსინუაციები, რომელსაც აკეთებს ბატონ ბიძინაევი. პრემიერი აკეთებს ამაზე ინსინუაციას. გაურკვეველია, გადაეცემა თუ არა პრეზიდენტს გამოსაწვევი ელჩების სია და რა შედეგით დასრულდება ბოკერია ფანჯიკიძის მოლაპარაკებები. ამ დრომდე გადაცემული სიების თაობაზე კომენტარს არ აკეთებენ არც ეროვნული უშიშროების საბჭოში და არც პრეზიდენტის პრესსამსახურში.